მოგესალმებით. ეთერშია ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. კომპანია ჯორჯიან მანგანესში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება გრძელდება. სესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში მაგიდის ჩოგბურთში და საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა. Рубрикаში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ხარატის ნოდარ გოგოლაძის შესახებ გიამბობთ. გამოშვების დასაწყისში გაგაცნობთ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გასული კვირის წარმოების მონაცემებს. Გასული კვირის განმავლობაში ვარციხე ჰესის გამომუშავებულმა სიმძლავრემ 12014 მეგავატ საათი შეადგინა. Компания Georgian Manganese-მა 11322 მეგავატ საათი ელექტროენერგია მოიხმარა. Georgian Manganese-ის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელმა კომბინატმა 6412 ტონა მანგანუმის კონცენტრატი აწარმოა. Გასული კვირის განმავლობაში ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანამ Georgian Manganese-ის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატისგან 763 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიიღო. კონტრაქტორმა საწარმოებმა Georgian Manganese ჯამში 3841 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიაწოდეს. ფეროშენადნობთა ქარხანამ გასული კვირის განმავლობაში 1800 ტონა სილიკომანგანუმი აწარმოა. Индустриული მაცნე რეგულარულად მოგაწვდით ინფორმაციას წარმოების მონაცემების შესახებ. Сестафонис ფეროშენადნობთა ქარხანაში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება გრძელდება. ქარხნის ეზოში ახალი კეთილმოწყობილი ავტოსადგომი გაიხსნა. დეტალები ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. Зестафонис ფეროშენადნობთა ქარხნის ადმინისტრაციული корпуსის ეზოში მანქანების ახალი ავტოსადგომი საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. ღონისძიების მონაწილეებს კიდევ ერთი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორმა მიულოცა. ვასილი გერეგამა მადლობა გადაუხადა პროექტანტთა ჯგუფს და ქარხნის იმ სტრუქტურულ ერთეულს, რომელთა მოვალეობებში ამ ტიპის დავალებების შესრულება შედის. დღეს პირველად ვისარგებლეთ ამ ავტოსადგომით და ნუ მე ვფიქრობ რომ ყველასთვის ძალიან მოსახერხებელი და კომფორტული იქნება. შემდგომ ტერიტორია არის და ვაპირებთ რომ გავფართოვდეთ თუ კი ამისი აუცილებლობა იქნება. ახალი ავტოსადგომი 40-ზე მეტი მსუბუქი ავტომობილისთვისაა გათვლილი და ქარხნის ტერიტორიაზე დაგეგმილი იმ დიდი ინფრასტრუქტურული პროექტის ნაწილია, რომელიც საწარმოს შიდა პერიმეტრთან დამაკავშირებელი უმოკლესი გზის მოწყობასაც ითვალისწინებს. დირექტორმა რო შეხედა ამ ტერიტორიას, გადაწყვიტა რომ გაგვეკეთებია რაღაც ფუნქციონალური დანიშნულება მიგვეცა და გვაქვს პრობლემა ქარხანაში ჩასვლის, იქ გადასასვლელია იცით და აქედან გაგვეკეთებია გადასასვლელი. პროექტირება საკმაოდ დიდ ხანს გაგრძელდა, მართლაც შეჯერდა მრავალი ვარიანტი და საბოლოოდ აირჩა ეს. დღეს ახლა არის განკუთვნილი ავტოსადგომი, სადღაც 40 მანქანის ავტომობილზე. შემდგომ ეტაპზე გეგმება კიდევ სპორტული მოედნის გაკეთება, იქაც ცარიელი ადგილია. ჩასასვლელი აქედან ქარხანაში. საპროექტო განყოფილების ხელმძღვანელის ინფორმაციით, პროექტში ავტოსადგომის პერიმეტრზე არსებული გაზონების განაშენიანება, ტროტუარებისა და სანიაღვრე არხების კეთილმოწყობა შედის. კომპანია Georgian Manganese აგრძელებს ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობას. პროფკავშირული ორგანიზაცია სამთო მეტალის ინიციატივით ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში მაგიდის ჩოგბურთში შიდა საქარხნო ჩემპიონატი ჩატარდა. საქარხნო ჩემპიონატის შესახებ დეტალები ჩვენს სიუჟეტში. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის სხვადასხვა სტრუქტურებში დასაქმებული 30-ზე მეტი თანამშრომელი მაგიდის ჩოგბურთში გამართულ საქარხნო ჩემპიონატში მონაწილეობს. ჩემპიონატის დაწყება მონაწილეებსა და ორგანიზატორებს ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორმა ვასილი გერეგა მიულოცა. Я сделал мне все. Молодец.
საქართველოს ჩემპიონატი ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებული ქალბატონებიც დაინტერესდნენ. მიუხედავად ჩემი წლებისა და ამდენი და მაინტერესებს თუ როგორ გავართმევ თავს ჩემ თამაშს. რამდენიმე დღიანი დაპირისპირების შემდეგ ჩემპიონი მაგიდის ჩოგბურთში ცენტრალური ბუღალტერიის თანამშრომელი ნუგზარ ბუსკივაძე გახდა, რომელმაც ფინალურ შეხვედრაში მეტროლოგიის სამსახურის ინჟინერი თორნიკე გიორგაძე დაამარცხა. ძალიან მიხარია რომ მოვიგე და ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გავუხადო ჩვენ დირექციას ამდენი ჩემპიონატი რო ჩატარდა და კიდევ ველოდებით კაი ჩემპიონატებს. იყო ღირსეული მეტოქე. და რა ვიქ მაყოფილი ვარ. ყველა მონაწილე ამ ტურნირის და კარგი იქნება თუ გაგრძელდება ყოველ წელს ესეთი შეჯიბრებები ქარხანაში. მესამე ადგილისთვის გამართულ დაპირისპირებაში კი მეტროლოგიის სამსახურის უფროსმა რამაზ გურულმა შეძლო გამარჯვების მოპოვება. განცდა სასიამოვნოა. მე ამათან შედარებით ხნისკაცი ვარ, 63 წლის ვარ. და ახალგაზრდებთან ამ პაექრობაზე რომ უწევ აი დიდი მიღწევაა ჩემთვის. შეჯიბრების მთავარმა მსაჯმა აქცენტი ტურნირის მაღალ ორგანიზებულად ჩატარებისა და მოყვარული ჩოგბურთელების სათამაშო ტექნიკის თანდათანობით დახვეწაზე გააკეთა. საინტერესო თამაშები იყო, იქ ოლიმპიური სისტემა გამოვიყენეთ რა თქმა უნდა თამაშებისათვის. ცოტა წრიული სისტემაც ჩავრთეთ, რომ უფრო მონაწილეებს ერთმანეთთან მეტი ურთიერთობა ქონებოდათ და მეტი ხანს ეთამაშათ, მეტ ხანს გართობის მიზნით უფრო არის ალე ეს. რა თქმა უნდა ინტერესიც იყო. პრიზიორებს შესაბამისი მედლები და ფულადი ჯილდოები გადაეცათ. ასპარეზობის მონაწილეებსა და პრიზიორებს მორიგი წარმატებული ჩემპიონატი ქარხნის დირექტორმა მიულოცა და კიდევ ერთი სპორტული შეჯიბრება დაანონსა. Рад, что большая заинтересованность. Вот люди ძალიან მიხარია რომ ამ ტურნირის მიმართ ასეთი დიდი დაინტერესება იყო, რომ გენახათ როგორი აზარტით თამაშობდნენ მონაწილეები, როგორ რეაგირებდნენ გულშემატკივრები. სასიამოვნო საყურებელი იყო. თავის დროზე მეც ვთამაშობდი ჩოგბურთს და ვიცი, რა საინტერესოა ის. ძალიან მომეწონა ჩვენი ჩემპიონის სათამაშო ტექნიკა. ვიმედოვნებ, რომ ის ზესტაფონში შეუმჩნეველი არ დარჩება და ქალაქი მას როგორც ერთ-ერთ საუკეთესო მოთამაშეს ასეც გაიცნობს. მე ყველას ვეუბნები მადლობას, ვინც ეს შეჯიბრება ჩაატარა. ახლა ველოდებით საახალწლო ტურნირის ფეხბურთში, რომელიც ერთი თვის შემდეგ უნდა დაიწყოს. ეს იქნება საახალწლო შეჯიბრება. თუმცა მანამდე, ვიდრე საახალწლო საფეხბურთო ჩემპიონატი აიღებს სტარტს, სამთო მეტალი მორიგ ჩემპიონატს ჭადრაკის მოყვარულებისთვის გამართავს. დღეს რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის თანამშრომელს ნოდარ გოგოლაძეს გაგაცნობთ. სიუჟეტის გმირი ხარატია და ავტოსარემონტო უბანში მუშაობს. ვრცლად ჩვენი კორესპონდენტის სიუჟეტში. ორმოცდასამი წელია ხარატი ნოდარ გოგოლაძე ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ავტოსარემონტო უბანში მუშაობს. აქ ჯერ კიდევ სულ ახალგაზრდა მივიდა სამუშაოდ და მას შემდეგ თავდაუზოგავად შრომობს. მას განსაკუთრებული მისია აკისრია, არემონტებს დაზიანებულს და ქმნის ახალ ნაწილებს. 79 წლის 12 მარტს დაიწყე მუშაობა. 20 წლის ვიყავი რომ დაიწყე მუშაობა. ძირითადად ვაკეთებთ მანქანის ნაწილებს. ყველაფერი ვკეთება, ესე იგი ბალანსირის ღერძებს ვაკეთებ, აი რო იყოს გაფუჭებული მაგალითად გავაახლებთ, შეგვიძლია გავუკეთებთ რეზმებს, გადავჩარხავთ. აქ ბევრი იარაღი ჭირდება ხარაცი ესფის. ყველაფერს გვაძლევენ, ყველაფერს ვაკეთებთ და ჩემი სპეციალობა მიყვარდა და აცარწებელი და მე ვედი ბოვში და მივდივარ მოხუცებული. საკუთარი საქმე ძალიან უყვარს. სწორედ ეს აძლევს ძალას ყველა დავალება ხარისხიანად მაღალ დონეზე შეასრულოს. ნოდარი ერთ-ერთი მაღალი კვალიფიკაციის მქონე და სანდო კადრია. მისთვის შეუძლებელი ამოცანა არ არსებობს, ამბობს სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ავტოსარემონტო უბნის უფროსი დავით ჯალაღონია. ყველა სათადერეგო ნაწილის ქონა შეუძლებელია. შესაბამისად გვიწევს კონკრეტული ან ზოგიერთი ნაწილის დამზადება. ამ დამზადების პროცესში თავარი და შეუცვლელი როლი უკავია ბატონ ნოდარ გოგოლაძეს. მისთვის შეუძლებელი ამოცანა არ არსებობს. რაც არ უნდა რთულად
დასამზადებელი ან შესაკეთებელი ნაწილი იყოს, ყველამ კარგად ვიცით, რომ თუ ეს საქმე ნოდარიმდე მივიდა, ის აუცილებლად წარმატებით დასრულდება. ნოდარ გოგოლაძე კამერებთან ბევრს არ საუბრობს, თუმცა თანამშრომლები გვიყვებიან, რომ პროფესიონალიზმის გარდა ნოდარს იუმორის კარგი გრძნობა აქვს. უკვე მე ვიცნობ 32 წელიწადია რაღაც. ამ ხნის განმავლობაში ამ კაცის მიმართ რაიმე პრეტენზია არ ყოფილა, არაფერს. მუშაობს ძალიან კეთილსინდისერად და არის მაღალკვალიფიკაციური ხარატი. თუ კი რაიმე დაგჭირდება, გამოსავალი რო არ იყოს ალბათ გამოუყვანელს გამოიყვანს. არის ძალიან იუმორისტული. ქვევით მივიდივარ შეშაშუნა მოვიტანო. მისი მუშაობის გრაფიკი ასეთია: 2 დღე დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე მუშაობს. მომდევნო 2 დღე კი ისვენებს. ცხოვრობს სოფელ რგანში. ყავს მეუღლე, 3 ქალიშვილი და 7 შვილიშვილი. სამსახურიდან შინ მისულს ოჯახის დიასახლისი, ცხელ კერძს, თბილ და ოჯახურ გარემოს ახვედრებს. მოვდივარ სამსახურიდან. ვენახი გვაქვს, ხანუნა გასხლა, ხანუნა დათოხნო, მოიყვანო მოსავალი. საღამოს ვახშამს დამახვთერებს ქალი და ვახშ მოვთხოვე ერთად. 19 წლის ვიყავი, როცა მე და ნოდარი შეუღლდით. ნოდარი იყო 26 წლის. 29 წელიწადი უკვე გამიხდა, რომ ამ ოჯახში ვცხოვრობ. 3 ქალიშვილი გავზარდეთ. 7 შვილიშვილი გვყავს. არ გავა დღე რომ არ დაგვირეკონდა მიხაილოვიჩ როგორ ახარ? მიხაილოვიჩ, мама მისი სახელით მიმართავენ იქედან ნოდარის. ის ცუდი წლები უნდა მოვიგონო, პური რომ არ იშოვებოდა. ამ წლებში ნოდარი ფარხმარს არ ტეხამდა, სულ ღიღინით მიდიოდ მოდიოდა. მე ვეთქოდი ნოდარ გენაცოლი რა გაღიღინებს, მე ცეცხლი მიგიდია, მაგული თუ გიგიდია დეიწვები, ვერ გიშველის ვერაფერიო. ამ სახში გავიზარდე, აქ ცხოვრობდა ჩემი მშობლები, საფხურობი ჩამოდიან. ნოდარ ისვენებენ საფხურობი შვილები, შვილიშვილები და ძმები. ისვენებ და ვართ აქ მერთად. ცოლკმარი 39 წლიანი თანაცხოვრების რთულ წლებსაც იხსენებს, როცა ნოდარის მაქსიმალური ყოველთვიური შემოსავალი 20 ლარს შეადგენდა და რომელსაც ხშირ შემთხვევაში დაგვიანებით იღებდა. ნოდარ გოგოლაძის თქმით, მას შემდეგ რაც ჭიათურაში კომპანია ჯორჯიან მანგანეზი შემოვიდა, ეს პრობლემა მოიხსნა. გავაბარე ლები და საბანი, ვაიმე და 18 ლარია გასაღები. დავდექით, ტრესტის წინ ხალხი დგია, მაგრამ გვერდს ვერაული. ის 18 ლარი ვერავიღეთ, რომ შვილიშვილის ის ლები და საბანი გამომეტანა და სანახავად წასულიყავი. მუშაობდით ხელფასზე? ხელფას 19 ლარი, 30 ლარი, 32 ლარი, ეს იყო ამის ხელფასი, მაგრამ იმასაც ვერ ღებულობდა კაცი. მაგრამ რაც ეს ჯორჯია მანგანეზი შემოვიდა, კმაყოფილი ვარდი იმით, რომ ყოველ თვეში ვიცი, რომ ნოდარი ხელფას აიღებს, წავლები გვჭირდება ორივე საფარ რითი უნდა ვიყიდოთ და კმაყოფილი ვარ ამით, რომ ყოველ თვეში არის ხელფასი. აგერ ნოდარი ცუდად რომ იყო მთელი სამსახური ისეთი ყურადღების ქვეშ ვიყავით, რომ ჩვენ არ გვეჩინოთ არაფერი. ახლა მაგალითად მე რო დავამთავრე 8 საათზე მუშაობას, ჭიშკარში გამოვალა მარშრუტგამისტის. შოფრები არიან ხრეიტიდან კიდე აქედა და მოდის 8 საათზე. ღამე პირველ საათზე გამოდის კიდე ხრეიტის მორიგე ვითხვისიდან, მუშები მოყავს იქიდანაც კიდე. არის ტრანსპორტის ყველაფერია აწყობილად ეს. ახლა გოგოლაძეების ოჯახი საახალწლო არდადეგებს ელოდება, როცა მათი შვილები, სიძეები, შვილიშვილები ჩამოვლენ და სახლში მხიარულება დაისადგურებს. მანამდე კი ცხოვრება ჩვეულ რითმში მიდის. ორდღიანი დასვენების შემდეგ ნოდარი ისევ ავტოსარემონტო განყოფილებას დაუბრუნდება და საკუთარ საქმიანობას გააგრძელებს. ინდუსტრიული მაცნეს შემდეგ გამოშვებებში კვლავ გაეცნობით საინტერესო ადამიანების პროფესიულ და პიროვნულ შტრიხებს. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში მომავალ შეხვედრამდე.